საქართველოში ჰილარი კლინტონის ვიზიტი დღეს ქართულმა პოლიტიკოსებმა და მთავრობის წევრებმა შეაფასეს. პრემიერ-მინისტრის თქმით, შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის ვიზიტისას ამერიკა-საქართველოს შორის ხარტიის ყველა ასპექტზე იქნება ყურადღება გამახვილებული. დღის წესრიგში იქნება ქვეყნებს შორის თავისუფალი სავაჭრო ურთიერთობების შესახებ მოლაპარაკებებიც. ნიკა გილაურის გარდა შეფასებები პარლამენტის თავმჯდომარემ და ექსპერტებმაც გააკეთეს. ეს ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მხარდაჭერი საქართველოს გაერთიანებისა ნატოში, ის არის ჩვენი ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მხარდამჭერი საერთაშორისო არენაზე საერთოდ და გარდა ამისა, რა თქმა უნდა, ჩვენ ჩავატარებთ სტრატეგიული პარტნიორობის შეხვედრას ამერიკელ კოლეგებთან ერთად, სადაც განვიხილავთ ძალიან მნიშვნელოვან საკითხებს საქართველოსთვის. ამ შეხვედრაზე ჩვენ განვიხილავთ ისეთ საკითხებს, როგორიც არის თქვათ ვაჭრობა საქართველოს და ამერიკას შორის, თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულების დადების მოლაპარაკებების დაწყება, ვიზის საკითხები, მოგეხსენებათ, რომ სწორედ ამ სტრატეგიული პარტნიორობის შედეგი არის ის, რომ დღეს საქართველოს მოქალაქეებს აქვს საშუალება 10 წლიანი ვიზა მიიღონ ამერიკის შეერთებული შტატების. გარდა ამისა, ჩვენ ასევე გვექნება მოლაპარაკებები მილენიუმის კორპორაციასთან დაკავშირებით, მოგეხსენებათ, რომ პირველი პროექტი დასრულებულია, მეორე პროექტი დამტკიცებულია და უახლოეს პერიოდში უკვე დაიწყება დაფინანსება. ძირითადი საკითხების სპექტრი იქნება დაკავშირებული საქართველოს უსაფრთხოებასთან, საქართველოს და შეერთებული შტატებს შორის თანამშრომლობასთან, მათ შორის ეკონომიკურ თანამშრომლობასთან, საქართველოში მიმდინარე რეფორმებთან, ქვეყანაში მიმდინარე დემოკრატიულ პროცესებთან და იმ საერთაშორისო პროექტებთან და საერთაშორისო გამოწვევებთან, სადაც საქართველოს და შეერთებული შტატები მოქმედებენ როგორც მოკავშირეები. ანუ ალბათ არ იქნება დახურული თემა და ძალიან ბევრ თემაზე იქნება საუბარი, თუმცა ჩვენთვის ისევ მეორე განსაკუთრებით მნიშვნელოვანია საკითხები, რომელიც ეხება საქართველოს უსაფრთხოებას, ვინაიდან შეერთებული შტატები არის ჩვენი ერთ-ერთი უმთავრესი პარტნიორი უსაფრთხოების საკითხებზე დიალოგში. ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ურთიერთობების შემდგომი გაღრმავება, მათ შორის თავისუფალი ვაჭრობის მიმართულებითაც, რაზეც იყო საუბარი პრეზიდენტების შეხვედრის დროს. ამერიკის შეერთებული შტატები არის ჩვენი მთავარი სტრატეგიული პარტნიორი, შესაბამისად სტრატეგიული პარტნიორობის ქარტიის მაქსიმალურად გამოყენება იმ პრობლემატური საკითხების გადაჭრაში, რომელიც ჩვენ გვაქვს უსაფრთხოების კუთხით, ასევე იმ საკითხების განსახილველად, რომელიც ეხება ჩვენ ქვეყნის რეფორმირებას, დემოკრატიულ ტრანსფორმაციას, ასევე ამერიკის შეერთებულ შტატებთან ვაჭრობის, თავისუფალი ვაჭრობის რეჟიმის მოლაპარაკებების წარმატებით დასრულებას, ჩვენი თავდაცვის უნარიანობის განვითარებას, ყველა ეს საკითხი დგას დღის წესრიგში და შესაბამისად ბუნებრივია ჩვენი ქვეყნისთვის უდიდესი პოლიტიკური და პრაქტიკული მნიშვნელობაც აქვს. შეხვდება პრემიერ-მინისტრ გილაურს, რომელთან ერთადაც ისინი თანათავმჯდომარეობას გაუწევენ ქარტიის ომნიბუსის შეხვედრას და რა თქმა უნდა გამართავს შეხვედრებს საქართველოს პრეზიდენტთან და სხვა ოფიციალურ პირებთან. განსაკუთრებული ყურადღება დაეთმობა საქართველოში მიმდინარე პროცესებს არჩევნებთან დაკავშირებით, პოლიტიკურ აქტორებისა და სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენელთა ფართო სპექტრთან და აშშ საქართველოს სტრატეგიული პარტნიორობის ქარტიის შემაჯამებელი შეხვედრის ფარგლებში გაიმართება თავდაცვისა და უსაფრთხოების, დემოკრატიისა და მმართველობის, ეკონომიკის, ენერგეტიკისა და ვაჭრობის და ხალხთა შორისი და კულტურული გაცვლების სამუშაო ჯგუფის შეხვედრები.